Vladimir Putinis განცხადებამ ოფიციალური თბილისის ისტერიკა გამოიწვია. Ამის შესახებ ნათქვამია რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტროს განცხადებაში. Რუსეთის როგორც პასუხისმგებლობით სავსე შუამავლის და მშვიდობის მყოფელის როლი არ მხოლოდ გულისხმობდა, არამედ პირდაპირ გვავალდებულებდა ადეკვატურად გაგვეთვალისწინებინა კონფლიქტის ძალისმიერი გზით გადაწყვეტის მუდმივი მცდელობები. შესაბამისად, თბილისის შესაძლო ახალი სამხედრო აქციებისთვის დავამუშავეთ აუცილებელი სამხედრო გეგმა. Მეცილად სწორედ ამის წყალობით გახდა შესაძლებელი თბილისის სამხედრო მანქანის მორიგი თავისი მასშტაბებითა და უგულ ულმობლობით უპრეცედენტო თავდასხმის მოგერიება სამხრეთ ოსეთზე 4 წლის წინათ ნათქვამია განცხადებაში.